პლეადიანელების გზავნილი 8 ივლისი 2016 წელი. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო ძმებო და დებო. ის თუ რის შესახებაც მოგვიყვებთ ახლა, უნდა დაგეხმაროთ გააცნობიეროთ, თუ რამდენად ახლოს მიხვედით ამ აღლებასთან, რომლამდეც ზოგიერთ თქვენგანს ბოლო ნაბიჯის გადადგმა დაგრჩათ. რატომ საუბრობთ ამის შესახებ დღეს? საქმე ისაა, რომ დრო ახლა თქვენზე მუშაობს, ბევრი რამე ხდება თქვენი ნების გარეშე. ახალი ერენგიები, რომლებიც ახლა მოდიან დედამიწაზე მძლავრი ნაკადით, ანეიტრალებენ ყველაფერს ძველსა და დრომოჭმულს. ისინი ენერგეტიკულად შლიან ყველაფერს, რაც არ შეესაბამება ახალ ვიბრაციებს. ეს ძველი აგრძელებს ჩვეულ რეალობაზე ჩაჭირებას, თუმცა ის დაჟანგული ფეხის მქონე კოლოსის მსგავსად შეიძლება ნებისმიერ წამს რო წაიქცეს. ეს ეხება იმ ადამიანისებს, რომლისაც აქვთ ძველი დუალური აზროვნება და მსოფლმხედველობა. ყველა ადამიანი არ არის ამისათვის მზად და ბევრისათვის ასეთი რღვევა იქნება ძალიან მტკივნეული. თუმცა სხვა არჩევანი უკვე აღარ არის. მათ მოუწევთ ან სრულიად გადააწყონ საკუთარი ცნობიერება ახალ რეალობასთან შესაბამისობაში, ან წავიდნენ სცენიდან, ხოლო ზოგიერთი კი პლანეტიდანაც. ამაღლების პროცესი გრძელდება. ბევრმა თქვენგანმა უკვე იგრძნო ეს, თუმცა ზოგჯერ გეჩვენებათ, რომ თქვენს ირგვლივ არაფერი არ იცვლება. თუმცა გვერწმუნეთ ჩვენო ძვირფასებო, დარჩა მხოლოდ ძველი ცხოვრების ფასადი, მის მიღმა კი იმალება უკვე სხვა რეალობა. ეს გავს იმას, თუ თქვენ ქალაქების ძველი სახლების ფასადების მიღმა, როგორ იმალება ულტრასანამედროვე რემონტი. ახლა კი დგება გადამწყვეტი მომენტი, სპექტაკლის კულმინაცია, რომელსაც ქვია მესამე განზომილების დედამიწა. როგორ გადალახოთ ეს კრიტიკული მომენტი უმცირესი დანაკარგებით ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო? ჩვენ შეგვიძლია მოგცეთ მხოლოდ რჩევა, არასოდეს არავითარ შემთხვევაში არ ჩავდეთ პანიკაში და არ აჰყვეთ დროს შეგრძნებას. ყოველთვის დარჩით საკუთარ თავებად, გვითმარებად და ეცით საკუთარ თავს პატივი. გახსოვდეთ იმის შესახებ, რომ თქვენ ხართ ღვთაებრივი ქმნილები და თქვენს თავს არაფერი ცუდი არ მოხდება იქამდე, სანამ თავად გჯერათ ამის, ანუ გარეგანი ასახავს შინაგან მდგომარეობას. ეს შეურყეველი ჭეშმარიტება უნდა გახდეს თქვენი მგზავრგლევი ვარსკვლავი. ისწავლით საკუთარი ცნობიერებით იმ ცხოვრების შექმნა, რომელსაც იმსახურებთ, რომელზედაც ოცნებობთ და რომელიც ეხმაურება თქვენი სულის სურვილებს. გთხოვთ გახსოვდეთ, რომ ჩვენ თქვენს გვერდით ვართ და ყოველთვის მზად ვართ დაგეხმაროთ არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ საქმითაც. პლეადების თანავარსკვლავედის წარმომადგენლები საუბრობდნენ თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა კუჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.